როდესაც JavaScript ვიდეო გაგვეთილი ნომერი 31, ამ ვიდეო გაგვეთილში ახსენეთ შემოკლებულ ფუნქციას, სახელად error functions. დავიწყოთ ჩვეულებრივი ფუნქციის შექმნა. რომელიც იღებს რაიმე პარამეტრს. რიცხვი 1 და 2. შემდეგ დოკ ეკრანზე გამოვიტანოთ მათი ჯამი. და როგორც წინაზე ახსენეთ, ამ ფუნქციის გამოძახების დროს უნდა მივუთითოთ ეს ღირებულებები, რა ღირებულებები ექნებათ ამ რიცხვებს. ჩილოში წერტ 5 და 12 მაგალითისთვის. ეს არის ჩვეულებრივი ფუნქცია. და ეკრანზე გამოვა 17 მათი ჯამი. და ახლა ეს როგორ დავწეროთ შემოკლებულად? ცვლად ის მსგავსად, ანუ წერტ ლეგ ვარქავს სახელს name და უდრის. ამის შემდეგ ხსნით ფრჩილებს და შეგვიძლია წერტ იმ პარამეტრებს, რომელიც გვჭირდება. ნუმერტია ნომერი იგივენაირად. ხოლო შემდეგ უდრის და მეტომის ნიშანი, ამით განსხვავდება ეს ფუნქცია. და ხსნით ბრეკეტებს. იგივე შეგვიძლია ახლა ჩავწეროთ და სახელი დავარქოთ სხვა, რადგან ესეც გამოვიძახოთ. დაბლა გამოვიძახოთ ორივე. ახლა ვეძახით პირველს, რადგან ამის სახელი არის და გამოვიძახოთ დაბლა მეორე, დავაწერ ორიანი აქ. და სხვა ციფრები, სხვა რიცხვები მივუწოდოთ აქ. და გადმოტანაც დავამატოთ აქ. და როგორც ხედავთ, გვაქვს 17 და 21. ანუ ზუსტად იგივენაირად მუშაობს ეს ფუნქციაც, როგორც ეს. ამ მეთოდით ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ფუნქციის შექმნის დრო ოდნავ შევამციროთ. შემდეგი განსხვავება რაც გვაქვს არის template literals, რაც ნიშნავს, რომ აქამდე თუ წერდით შიგნით აქ პლუსებით, აქ თუ გვინდოდა მაგალითად ტექსტის მითითება, უნდა დაგვეწერა პლუსი და შემდეგ ბრჭყალები. როგორც ერთ-ერთ ვიდეო გაკვეთილში ახსენეთ HTML-ში, როდესაც წერდით ამას, ერთი ცალი ბრჭყალიც მუშაობს და ორი ცალიც, მაგრამ არსებობს უფრო ადვილი გზაც ახლა უკვე. შეგვიძლია ახალი ცვლადი შექმნათ, ესენი წავშალოთ. ჩვენ შევქმნათ ახლა სამი ცვლადი, გვაქვს ორი ცალი რიცხვი და ერთი ცალი ტექსტი. ერთი ცალი კიდევ შევქმნათ, რომელიც იქნება ამორის ჯამი. ტი უდრის დეს პლუს ც, ანუ ამორის ჯამი არის. ახლა გადავშოთ, გვინდა ეკრანზე გამოვიტანოთ ეს ჩვეულებრივი, როგორც ყოველთვის წერტ. და template literals არის განსხვავებული ფორმა ამ ფრჩხილებს შორის რა იწერება. აქამდე თუ ვიყენებთ ფრჩხალებს, ახლა უბრალოდ უნდა გამოვიყენოთ სიმბოლო, რომელიც არის ტაბის მაღლა და ერთიანის მარცხნივ, რომელიც როგორც ხედავთ არის თითქოს ერთცალიანი ფრჩხალი ამ დახრელი. ამათ შორის იწერება ნებისმიერი ტექსტი. თვითონ სიტყვა ინტელი უკვე შექმნილი გვაქვს. ანუ ამ სიმბოლოებში იწერება ჩვეულებრივი ტექსტი და თუ გინდა რომ ცვლადი ჩავსვათ აქ, შიგნით რომ ნებისმიერ ადგილას მაგალითად ინტელი გვაქვს შექმნილი, ანუ ამის მაგით წერტ დოლარის ნიშანს და ბრეკეტებს და აქ წერტ ცვლადის სახელს. ჯერჯერობით ნახოთ თუ მუშაობს, აქ ცოტა ფორმატირება შეცდომით. Okay, well, Intel new chain of i5 series CPUs have better thermals than AMD. Amor symbol of shorts, those are. Chain processor model, yeah. Intel, easy.
და CSS ფოლის. ეს რო ეკრანზე გამოვიტანოთ. ჩემი პროცესორის მოდელია Intel-ი. მისი ტემპერატურა მერყავს 25-ს და 45-ს შორის. და როგორც ხედავთ, ეს გაცილებით ადვილი დასაწერია. ერთხელ ვიყენებთ ამ სიმბოლოებს, მათ შორის იწერება ნებისმიერი ტიპის ტექსტი და ცვლადი თუ გჭირდება. შემდეგ ისიახლე არის spread ოპერატორი, რომელიც საშუალებას გვაძლევს array-ის ობიექტი უფრო ადვილად გამოვიყენოთ. მაგალითისთვის შევქნათ რაიმე ფუნქცია. გვაქვს 3 ცალი ცვლადი. და ფუნქციაში უბრალოდ გამოვიტანოთ ეკრანზე ამ ცვლადების ჯამი მაგალითისთვის. როგორც ყოველთვის, როდესაც ფუნქციაში გვაქვს ღირებულების გარეშე ცვლადები, გამოძახებით რომ უნდა მივანიჭოთ მას რაიმე ღირებულება. მაგრამ დაუშვათ თუ გვინდა რაიმე array-დან მივანიჭოთ მათ ღირებულებები, ამის გვჭირდება რა თქმა უნდა array. იყოს მაგალითად პირველი 3 10 და 20. დავუშვათ გვინდა ამ სამ ღირებულების მინიჭება ამ ცვლადებისთვის. ამისთვის ადრე რო გავუკეთებინა ეს წერდით test, ანუ ვიძახებდით ჩვენ ფუნქციას და ამ ფუნქციის პარამეტრებში უთითებდით ამ array-ის ღირებულებებს. პირველი იქნებოდა nums array-ის სახელი და შემდეგ ბრაკეტებში ინდექსი, ანუ 0. შემდეგ მოდის num 1 და num 2. მოცეთ 1 და 2. როგორც უყურებთ, უკვე ბევრად ადვილია, რომ სათითაოდ ჩავწეროთ ჩვენი თვე ეს ღირებულებები, ვიდრე array გამოიყენოთ, რა თქმა უნდა. მაგრამ ნახოთ თუ მუშაობს. გამოიტან 33 მათი ჯამი. მუშაობს. spread ოპერატორი რასაც ახლა ახსენ, ამას აადვილებს. თუ გვინდა ამ array-ის ღირებულებები მოვანიჭოთ ჩვენ ფუნქციას, წერტ შემდეგ დაიწერთ 3 წერტილი და array-ის სახელი. ეს მეთოდიც უბრალოდ იგივეს გააკეთებს, რასაც სტანდარტული array-ის ინდექსების მითითება. ანუ spread ოპერატორი არის უბრალოდ ეს, მას შეუძლია მხოლოდ ამ 3 წერტილის გამოყენებით და array-ის სახელის გამოყენებით მის ღირებულებები მიანიჭოს ჩვენს თუნდაც ფუნქციის ცვლადებს. ახლა ნახოთ თუ ესე მუშაობს. და კიდევ 33 გამოქვს როგორც ხედავთ. ამის გარდა კიდევ ერთი რაღაც გაკეთება შეუძლია spread ოპერატორს, რომელიც არის თუ გვაქვს მაგალითად 2 array. მაგალითად ყავს ცხოველები აქვს და გვინდა რომ რატომღაც ეს ციფრები ჩავხსოთ სადმე აქვს ამ array-ში. ამ spread ოპერატორის გამოყენებით შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას ჩავუმატოთ array-ის სახელი, რაც ამ array-ში ჩაამატებს ამ ღირებულებებს. ზუსტად ამ ადგილას სპილოს შემდეგ. და ეხლა თუ გამოვიდანთ ეკრანზე უბრალოდ ამ ცვლადს, და როგორც ინაზე ახსენეთ, თუ გინდა რომ ტექსტ რეჟიმში გამოვიტანოთ ეს ფლიანი ტექსტი, შეგვიძლია გამოვიტანოთ join. join-ის მსგავსი მეთოდი გვხვდება და მას ქვია toString. რასაც ზუსტად იგივეს აკეთებს. აქ სიმბოლოების მითება არ შეგვიძლია. მაგრამ ისევ ძიმებით გამოყო, მიუხედავთ იმისა, რომ აქ მეუთითეთ ვარსკვლავი. და თუ გვინდა, რომ სიმბოლოები შევცვალოთ, ანუ ვაპირებთ ამ სიმბოლოების როდესმე შეცვლას, გვირჩევნია join-ი გამოვიყენოთ, მაგრამ სხვა შემთხვევაში შეგვიძლია toString-ის მეთოდიც გამოვიყენოთ. და მეუთითეთ თუნდაც tire, რა თქმა უნდა, ბრწყალებში. და უცებ გამოიტანა სპილო 3 10 20 ლომი და ზებრა. რადგან აქ ჩავსვით ჩვენი წინა ცვლადის spread ოპერატორი, ანუ 3 წერტილი და მისი სახელი. მას შეუძლია ორი რაღაც გაკეთება. პირველი, ამ სიმბოლოთი შეგვიძლია array-ის ღირებულებები მივანიჭოთ ჩვენს ფუნქციის პარამეტრებს და მეორე მეთოდი, რომელიც ახლა ახსენეთ,
შეგვიძლია array-ში ჩავამატოთ სხვა array ამ spread ოპერატორის გამოყენებით. Მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართა, მოგიწონეთ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.